თუ მაკიაჟი გიყვარს, ეს პრაიმერი აუცილებლად ერთხელ მაინც გექნება ნანახი. ეს არის Huda Beauty-ს Easy Blur Primer. ფორების შემავსებელი პრაიმერია და შესაბამისად სილიკონის ბაზაზეა დამზადებული. ხელზე დატანისთანავე მივხვდი, რომ ნამდვილად აქვს ის ცვილისებრი ეფექტი, რასაც მსგავსი პრაიმერებისგან ველით. ჩემი ფორებიანი კანიც მშვენივრად შეავსა და ნამდვილად ვიზუალური ეფექტი ქონდა ისეთი, რასაც გვპირდება. სახე და ძალიან მარტივად გადანაწილდა და არანაირი პრობლემა არ შეუქმნია ზემოდან მრავალი ფენის მაკიაჟის დადებისას. კანში ისე შეიწოვა, თითქოს საერთოდ არც არაფერი წამისვამს, მაგრამ ზემოდან ქონდა ეს ცოტათი მოცვილო ეფექტი. სპეციალურად ამოვირჩიე BB კრემი იმისთვის, რომ კარგად მენახა, ხომ არ ჩამოსრიალდებოდა პროდუქტი. მშვენივრად ჩააბარა გამოცდა, ძალიან მომეწონა. ზემოდან გადავისვი კონსილერი და ასევე მშვენიერი იყო ეფექტი, ფორებში საერთოდ არ ჩაჯდა და თავისი საქმე კარგად შეასრულა. ფხვიერი ფიქსატორის გადასმისას საერთოდ არ გაჩნდა ის მომენტი, როდესაც წერტილებად ჯდება ხოლმე ჩვენი ფორები. მოკლედ, მშვენიერი პროდუქტია, თუმცა ჩემთვის მაინც პრაიმერების მეფე არის Elf-ის Power Grip Primer და ვერაფერი მას ვერ შემიცვლის. თუმცა თუ მხოლოდ ფორების შევსება გსურს და არა მიკრობა, მაშინ მშვენიერია ეს პროდუქტიც.